და დაუბრუნდეთ საქართველოში, რომ გავიგოთ რა ხდება აქ საინტერესო. Germaniaში მოღვაწე ქართველი გიტარისტი სოლო კონცერტისათვის ემზადება ტარიელ სუარი კონსერვატორიის მცირე დარბაზში 2 საათიან კონცერტს გამართავს და კლასიკურ რეპერტუარს წარმოადგენს. ბახის, ჯულიანის, ისააკისა და პიანოლას ნაწარმოებებს გიტარისტი ქართველი მსმენელის წინაშე პირველად შეასრულებს. ტარიელ სუარი ხოსროშვილი ფრანკფურტის მუსიკისა და ხელოვნების აკადემიის დოცენტი და ლექტორია. მუსიკოსი საქართველოს საზოგადოებასთან ურთიერთობისა და საინფორმაციო უზრუნველყოფის საერთაშორისო სააგენტო PR News-ის ინიციატივით ესტუმრა. Საგანტო უცხოეთში მოღვაწე ქართველების სამშობლოში პოპულარიზაციას ემსახურება და მსგავსი პროექტების განხორციელებას მომავალშიც გეგმავს. ტარიელ სუარის კონცერტი დღეს 7 საათზე გაიმართება. ფილოსი დაუკეთო არანაირი მნიშვნელობანია ჩემ კარიერისთვის არ არის, მაგრამ სურვილი მაქვს, რადგანაც მომწონს რაღაცა მეც გავაკეთო ეს უანგაროდ იმ ქვეყანაში, სადაც ესე უანგაროდ კეთდება ყველაფერი კარგი. ჩვენ ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი არის დიასპორებთან ურთიერთობა, მათი პოპულარიზაცია, განსაკუთრებით საზღვარგარეთ მცხოვრებ ქართველების პოპულარიზაცია ჩვენს სინამდვილეში ქართულ საზოგადოებაში. დღეს საღამოს 7 საათზე